გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ინტერესისთვის, ჩვენს პროგრამებში ჩართულობისათვის და იმისათვის, რომ ზრუნავთ თქვენს თვითგანვითარებაზე, თქვენს ზრდაზე, პიროვნულ სულიერ ზრდაზე და დაინტერესებული ხართ თვითკვლევით. და სწორად თვითკვლევასთან, საკუთარი თავის გამოკვლევასთან დაკავშირებით, მინდა შემოგთავაზოთ დღეს ტექნიკა, რომელიც არის უმარტივესი ტექნიკა და რომელიც მოგცემთ საკმაოდ კარგ უკუკავშირს. მოდი მეტს არ ვიტყვი, ჯერ გავაკეთოთ ტექნიკა, მერე მოგცემთ მის გაშიფრას და იმისათვის, რომ მაქსიმალურად სუფთა იყოს ეს ექსპერიმენტი, მაქსიმალურად სუფთად გააკეთოთ ეს ტექნიკა, ყოველგვარი ზედმეტი გაკონტროლებისა და გაანალიზების გარეშე, აი პირველი რაც წამოვა, უკაცრავად, რომ ის დაწეროთ, ის გაიაზროთ და იმის მიხედვით შეეჯამოთ, იმიტომ რომ სწორედ ეს პირველი არის ხოლმე მაქსიმალურად ეფექტური და სწორიც. უმარტივესი ტექნიკა ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან მეტყველი. რას ვაკეთებთ? აიღეთ ფურცელი და კალამი და დაწერეთ თქვენი სახელი. დაწერეთ თქვენი სახელი ისე, როგორც თქვენ ეძახით თქვენ თავს და როგორც თქვენ მოგწონთ, რომ გეძახიან თქვენი ახლობლები, ხო? აი მაგალითად ადამიანს პასპორტში ქვია ეკატერინე, ხო, პასპორტის მიხედვით. მაგრამ შემოკლებულად ყველამ ვიცით, ხო, რომ ეკატერინე ეკა და ადამიანს ეკას ეძახიან, ან იქნებ ეკუშას ეძახიან, ან იქნებ კაციას ეძახიან მაგალითად, ხო? ან არ ვიცი. აი თქვენი სახელის რომელი ვარიანტიც ყველაზე მეტად მოგწონთ, მიღებული გაქვთ და მოგინდებათ რომ დაწეროთ, სწორად ის დაწერეთ. მაგრამ როგორ უნდა დაწეროთ? უყურეთ, სუფთა ფურცელს იღებთ და თითო-თითო ასოს ვერტიკალურად ჩამოწერთ, ხო? ახლა მე გავაკეთებ არა ჩემს სახელზე, არამედ მაგალითად ავიღებ და დავწერ შალიკო, ხო? შალიკო. ვითომ შალიკო ვარ და შესაბამისად, აი ასეთნაირად, ახლა შეიძლება სარკულად ჩანდეს, მაგრამ ვიტყვი ალიკო. აი ასეთნაირად თქვენი სახელი ჩამოწერეთ. ეს ტექსტი, ეს ფურცელი, ეს გაშიფრვა არავისათვის არ გეკნებათ საჩვენებელი. არი ფიქრობთ რომ მე უნდა წარმომიდგინოთ ან სადმე გასაჯაროთ დადოთ? არა, ეს არის მხოლოდ თქვენი სამუშაო თქვენს თავთან, ამიტომ იყავით მაქსიმალურად გახსნილი და მაქსიმალურად ალალი საკუთარი თავის წინაშე. და უყურეთ იმის შემდეგ, რაც ჩამოვწერეთ აი ასე ვერტიკალურად სათითაოასო, ხო? სახელისა. რას ვაკეთებთ და 5-10 სიტყვა, რომელიც იწყება პირველ ასოზე და რა ასოციაციებიც მოვა, ის უნდა დაუწეროთ პირველ ასოს გვერდით, ხო? ანუ ამ შემთხვევაში პირველი ასო არის შ, ხო? შალიკოს პირველი ასო არის შ. და შ-ზე რა სიტყვებიც მოვა, თუ კი შალიკო წერს ამას, ხო, თქვა მე ხა შალიკო ვარ, შ-ზე რაც მოვა სიტყვები 5-10 სიტყვა. მაგრამ ისე რომ დაეტიოს აი ამ დიდად დაწერილი შ ასოს გვერდით, ხო, რომ აქ დაბლა არ ჩამოხვიდეთ, აი მის გვერდით უნდა დაიწეროს. ნუ ახლა ჩემ თავზე რეალურ სახელზე რომ ვაკეთებდე, დავწერდი ინგას და იქნებოდა პირველი ასო ი შესაბამისად და იზე დაწყებული სიტყვები იქნებოდა დასაწერი, ხო? თუ კი შენ ხარ ქეთევანი, პირველი ასო არის ქ და ქ-ზე რა სიტყვებიც მოდის, არ აქვს მნიშვნელობა ეს ზეც არ თავი სახელია, ზმნა, არსებითი სახელია, კიდევ სხვა მეტყველების ნაწილია, ამას არ აქვს მნიშვნელობა. რა სიტყვაც მოდის, ის სიტყვა დაწერე. აი ვთქვათ, ახლა მე შალიკო ვარ და ვიწყებ შ-ზე წერას, რაც მოდის პირველი, ეს არის შარვალი,
შავი, შროშანი, შუამთა, შარშან, შოზე კიდე რა მოდის. შარვალი, არ დამიწერია, არ დამიწერე შარვალი. ხო? მიხვდით ხო პრინციპს? 5-დან 10-მდე სიტყვები, ის სიტყვები, რომლებიც იწყება შესაბამის ასოზე. როდესაც პირველ ასოზე დაწერთ სიტყვებს, მე მეორე ასოზე, ხო? ა მაგალითად. შალიკოში ა არის მეორე და ახლა აზე უნდა დავწერო 5-10 სიტყვა, თუ კი ვარ შალიკო. ა არმია, ადრენალინი, ადრენალინი, არმანი, რომელიც ჩემოსაიდან მოდის. ა არსება, არსებობა, არ აკრილი. აკრილი საიდან მოდით? ოკეი, თქვენი სიტყვები გექნებათ, ჩემი თქვა უნდა იქნება ამ ჩემს სიტყვებს ნუ მიაქცევთ ყურადღებას, თუნდაც აზე გქონდეთ დასაწერი თუ შილზე თუ ასე შემდეგ. ხო, აი ასეთნაირად ჩამოწერეთ. ეს პირველი არის, შეგახსენებთ, ყველა სიტყვა შილზე, მეორე არის, მეორე ასო არის ა, შესაბამისად ყველა სიტყვა აზე. მოდი გავაკეთებ მესამეზეც. მესამე სიტყვა არის, მესამე ასო არის ლ და ლ-ზე რა სიტყვები მოვა 5-დან 10-მდე სიტყვა ლ-ზე. ლომი, ლილია, ლამაზი, ლუდი, რამდენი ხანი ადამიანები. ლარნაკი, ლაჯი. ხანდიხანმე თან მიყვირს ისეთი სიტყვები მოდის, მოტივდება. ლიმონათი. ხო? აი მაგალითად. და ესე იგი, იგივენაირად გააკეთეთ ყველა ასოზე. მე მგონი პრინციპი გასაგებია, იოლზე იოლია, შესაბამისად, ჩემი თხოვნა იქნება კი არა და რჩევა, რომ დააპაუზოთ ვიდეო, გააკეთოთ ეს გაშიფრა, ეგრეთ წოდებული, თქვენი სახელის ყველა ასოზე, ხო? აი შალიკო, შილზე გავაკეთეთ, აზე, ლ-ზე და იგივენაირად იკ და ო, მაგრამ თქვენ აკეთებთ არა შალიკოზე, არამედ თქვენს რეალურ სახელზე, ხო? ოკეი, გააკეთეთ და შემდგომ განვაგრძოთ. თვითო ასოსთან 5-დან 10-მდე სიტყვა, რომელიც ამ კონკრეტულ ასოზე იწყება. გასაგებია, ხო? მაშასე ვაგრძელებთ, იმედია ყველაფერი გააკეთეთ და ახლა მომდევნო ნაბიჯი. ესე იგი უყურეთ, ყოველი ასოს შემდეგ ხომ დაწერეთ ამ ასოზე რა სიტყვებიც მოვიდა 5-დან 10-მდე სიტყვა და ახლა აკეთებთ შეჯამებას. თითოეული ასოს გვერდით დაწერილი სიტყვებიდან, აი ამ სიტყვებს წაიკითხავთ და გააკეთებთ შეჯამებას. ანუ რაღაცა ერთი სიტყვით გამოხატავთ იმ აზრს, რომელიც თქვენი გადმოსახედიდან აი ამ აბსოლუტურად ერთმანეთთან დაუკავშირებელ სიტყვებში დევს. აი მაგალითად ხო, რომ გასაგები იყოს. ოკეი, შ დავწერე და მე დავწერე შავი, შალი, შროშანი, შუ, შუამთა, შარშან, შარვალი. და აი რაღაცა ერთი სიტყვა, რომელიც ჩემი გადმოსახედით ამ ყველაფერს აერთიანებს. რა თქმა უნდა, თქვენი სახელის პირველი ასო გიწერიათ, იმ პირველ ასოზე გიწერიათ სიტყვები და ეს სიტყვები თქვენი გადმოსახედიდან ერთი აბსოლუტურად განსხვავებული სიტყვით უნდა გაერთიანოთ. ეს სიტყვა რა ასოზე დაიწყება, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და ეს სიტყვა ისე ზმნა, ზეცართავი სახელი, არსებითი სახელი, არ ვიცი, თუნდაც ნაწილაკიან კავშირი იყოს, ნუ ამას ვხუმრობ, რა თქმა უნდა, ნაწილაკსა და კავშირში აზრი არ დევს, ხო? თქვათ ზეცართავისაგან, არსებითი და ზმნისაგან განსხვავებით, ერთი სიტყვით. აი, უყურეთ შავი, შალი, შროშანი, შუ, შუამთა, შარშან, შარვალი. და
მაგალითად მე ამ სიტყვების გამაერთიანებელი მომივიდა სიტყვა მეომარი. ეხა სხვა ადამიანი სულ სხვა სიტყვას იტყოდა. აი ჩემთვის კი ეს არის მეომარი. და შესაბამისად აი ამ შ-ზე დაწერილი სიტყვების შეჯამებას ვაკეთებ სიტყვა მეომარით. სხვა ადამიანი სხვა სიტყვას დაწერდა. სწორედ ამიტომ არის ეს ტესტი ასეთი ინდივიდუალური და იმსახურება გარკვეულ წილად თვით გამორკვევას და საკუთარ თავთან დამოკიდებულების გაშიფრას. ой, წამომწდა წინასწარ, ხო? იმიტომ რომ აბსოლუტურად აი ერთი და იგივე ასოზე სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვა სიტყვებს დაასახელებენ, ხო, რა თქმა უნდა. Ну, окей, შეიძლება რაღაცები გადაიკვეთოს, მაგრამ ძირითადად სხვადასხვა სიტყვათა კრებული იქნება და მითუმეტეს ეს სიტყვათა კრებული ერთ ასოზე, ხო, ჩამოთვლილი სიტყვების კრებული ერთი რაღაცა მნიშვნელოვანი სიტყვით გაერთიანეო და მე მომივიდა მეომარი, მე ვიღაცას შეიძლება მოსლოდა, რა ვიცი, ხე, ვიღაცას ღრუბელი, ვიღაცას კიდევ წვიმა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ინდივიდუალურია. მე ამას მაგალითისათვის გაძლევთ, ხო? მაგალითია ეს, ჩემს სიტყვებს ნუ გამოიყენებთ, დიდი თხოვნა მაქვს, თქვენს სიტყვებს დაუკვირდით, თქვენი სიღრმიდან ამოიღეთ ის სიტყვები, რაც მოვა. ოკეი, შ-ზე სიტყვები გავაერთიანე, გადავდივარ ა-ზე. და ა-ზე მეწერა არმია, ადრენალინი, არმანი, არსება, არსებობა, აკრილი. და ისევ, აი ეს ჩამონათვალი, უნდა გაერთიანდეს ერთი სიტყვით, ერთი რაღაცა აზრი უნდა გამოიტანო და ის აზრიც ერთი სიტყვით უნდა აღნიშნო. არმია, ადრენალინი, არმანი, არსება, არსებობა, აკრილი. თანაც აზრი არ აქვს რა ასოზე დაიწყება ეს შემაჯამებელი სიტყვა, ხო? უკვე არ არის აუცილებელი რომ აზე იყოს. რაზეთ ძალა მომდის თავში და მინდა რომ შევაჯამო აი ეს ექვსი სიტყვა ამ სიტყვით ძალა. გასაგებია, ხო? Ну, მაგალითისათვის მოდი მესამესაც ვინაიდან სამი მქონდა დაწერილი 300-ზე, ხო, სიტყვათა. კრებულები მესამესაც გავაკეთებ. ჩემთან იყო ესე იგი ლომი, ლილია, ლამაზი, ლუდი, ლარნაკი, ლაჯი, ლიმონათი. და თქვენ წარმოიდგინეთ, მოვიდა სიტყვა ტკბილი. ტკბილი. იგივენაირად გასაგებია, ხო, რას ვაკეთებთ, ესე იგი, კიდევ ერთხელ თავიდან ალგორითმი ჩამოწერე ვერტიკალურად თითო-თითო ასოთ შენი სახელი. მერე თითო ასოს დაწყებული პირველიდან და ასე შემდეგ, რა ასოც არის იმ ასოზე გვერდით უნდა მიუწერო 5-დან 10-მდე სიტყვა მხოლოდ ამ ასოზე. ეს იყო მეორე ნაბიჯი, მესამე ნაბიჯი იყო ყოველი ასოს გვერდით დაწერილი სიტყვების შეჯამება, თითქოს საერთო აზრის გამოტანა და ამ საერთო აზრის ერთი სიტყვით გამოხატვა და შეიძლება ეს აი რა სიტყვაც მოვა, აი ეს სიტყვათა კრებული წავიკითხე და რა სიტყვაც ამომიტივტივ და იმას უწერ, ხო? აი მე წავიკითხე: ლომი, ლილია, ლამაზი, ლუდი, ლარნაკი, ლაჯი, ლიმონათი და წერ ტკბილი. თითქოს არაფერი ლოგიკა არ არის ამ ყველაფერში, მაგრამ აი რატომღაც ესე დაიწერა, ჩემს ქვეცნობიერს ასე მოუნდა. შენც დაწერე ის, რაც შენს ქვეცნობიერს მოუნდება ყოველგვარი ზედმეტი ანალიზის გარეშე, ხო? იგივენაირად, ხო, თუ კი არის თქვენს სახელში კიდევ ასოები და მათ გვერდზე რა თქმა უნდა უკვე გექნებათ დაწერილი შესაბამის ასოზე დაწყებული სიტყვები, ისინიც ასეთნაირად შეაჯამეთ ყველა სათითაოდ. მოდი დააპაუზეთ ვიდეო, გააკეთეთ ეს თითო სიტყვით შეჯამება ყველა ასოს გვერდით დაწერილი სიტყვათა კრებულებისა და შემდგომ გავაკეთოთ უკვე მომდევნო ნაბიჯი. მაშასე, იმედი მაქვს რომ ყველაფერს თანამიმდევრობით სწორად აკეთებთ და რა არის ბოლო ნაბიჯი.
ესე იგი, აი ის შემაჯამებელი სიტყვები, რაც თქვენ ჩამოწერეთ, ხო? ახლა კიდევ ერთხელ ერთ საერთო აზრში უნდა გაერთიანოთ. და ეს აზრი, ეს წინადადება არ უნდა იყოს ამ სიტყვებისგან შემდგარი, არამედ აი რაც მოვა. აი ხლა უყურეთ, ხომ გახსოვთ? დავწერე მე შალიკო, ვითომ შალიკო ვარ, ხო? დავწერე მე სიტყვები, გავაკეთე ყოველ ასოზე არსებული სიტყვების შეჯამება, ხო? აქ იყო მეომარი, აქ იყო ძალა, აქ იყო ტკბილი და ვთქვათ, ეხლა აი ესეთი სამასოიანი სახელი მაქვს და ამის შეჯამებას, ანუ აი ეს სამი სიტყვა, მეომარი, ძალა და ტკბილი, ეს უნდა შევა ერთო და რა ძირითადი აზრი გამოვა აქედან. მე აქედან ვიტყოდი, რომ ძირითადი აზრი მეომარი, ძალა და ტკბილი ჩემთვის იქნებოდა ძლიერი ქალი. თვითონ შალიკოზე ვწერდი და ჩემ თავზე გამომივიდა რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, თუნდაც ფეიკად მაინც ჩვენს თავზე გამოგდის, ასეა ხოლმე, ხო? და უყურეთ, საბოლო დასკვნა გამოიტანეთ, საბოლო შეჯამება და აი ამ შემაჯამებელი სიტყვების შეჯამება გააკეთეთ. შეიძლება ეს იყოს ერთი სიტყვა, შეიძლება იყოს ორი სიტყვა, როგორც ჩემ შემთხვევაში ძლიერი ქალი, შეიძლება იყოს რაღაცა სრულფასოვანი წინადადება, ხო, რაღაცა აზრი. და აი ეს საბოლოო, რასაც გამოიტანთ, ეს არის სწორად თქვენი დამოკიდებულება, თქვენი საკუთარი თავისადმი. ხო, თუ როგორ აღიქვამთ, ან როგორი დამოკიდებულება გაქვთ თქვენ თქვენს თავთან, აი ამ ბოლო სიტყვებში გამოჩნდება. აი მედია გასაგებად აგიხსენით ყველა. თუ არ გამოგივიდეთ, ვინცობა რაღაცაში ვერ გამოერკვიეთ, რა თქმა უნდა, მომწერეთ აუცილებლად დაგაკვალიანებთ და რა თქმა უნდა მომწერეთ, თუ აი ეს საბოლოო შეჯამება, საბოლოო აზრი, საბოლოო სიტყვები რა იქნება და რას აღმოაჩენთ თქვენ ამ ტესტის შედეგად, თუ რა დამოკიდებულება გაქვთ თქვენს თავთან, აი რა აღმოაჩინეთ ამ საინტერესო ანალიზის საფუძველზე, ესეც გამიზიარეთ, ძალიან საინტერესო იქნება ჩემთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.